იყავით თუ არა ცალკე ბავშვი და რაში გამოიხატებოდა თქვენი სიცალკე? ან ვიყავით ცალკე ბავშვი რაღაცნაირად, ეხლა რომ ჩემი მეგობრების შვილებს და ჩემ შვილსაც რომ ვუყურებ, რაღაცნაირი მგონი 7 ბავშვი. არა, სკოლაში ვცელქობდი, ხო ხა გამახსენდა. სკოლაში ძალიან ვცელქობდი, იმიტომ რომ მე-5 კლასიდან გადავედი ვახტანგ ჭაბუკიანის სახელობის ქორეოგრაფიულ სასწავლებელში და როგორი სკოლა იცი, აი მუსიკა უკრას დაფარფატებენ ეს ბალერინები და უცებ აი იქ რატომღაც გადავწყვიტე რომ უნდა ვიცელქო და ნუ საშინელებებს ვაკეთებდი. მაგრამ ეტყვა ვიღაცამ ამიყოლია ჩემით არ ვიზამდი რაღაცა ბიჭები რო იქცევიან ჟურნალებს რო იპარავდნენ და წვავდნენ და აი სულ ეგეთ რაღაცების მეთაური ვიყავი მე. და დირექტორის კაბინეტში ვიჯექი ახსნა განმარტებით ბარათებს ვწერდი და მქონდა ძალიან ლამაზად ვწერდი ბავშვობიდან და მახსოვს რომ აი ეს მომწონდა რომ მე მაქებდნენ რომ ლამაზად დავწერე ეს ახსნა განმარტებითი ბარათი. ცელქი აი რაღაც ეგ პერიოდი მქონდა ცელქობისაც 11-12 წლიდან და 16-მდე ალბათ. ბავშვობაში გქონდა თუ არა საყვარელი წიგნი? რა თქმა უნდა მქონდა. შეეხება ვიფიქრო რომელი იყო ჩემი ბავშვობა რომელას აკავდი. მე ხაც მგონია რომ ბავშვი. ну ალბათ არ ვიცი ყველასთვის სახალისო და ისეთი არის ტომ სოიერი. და პატარა პრინცი. ეხაც ჩემი საყვარელი ზღაპარია თუ შეიძლება რომ ზღაპარი დაერქვას. ამ მსგავსებდით თუ არა რომელიმე პერსონაჟს საკუთარ თავს? პერსონაჟს. არა ეს არ მიმსგავსებია ჩემი თავი არც პერსონაჟისთვის და არავისთვის. ბავშვობაში გქონდათ თუ არა ისეთი ნივთი რომელიც ძალიან მოგწონდათ ან კიდევ უფრო გიყვარდათ? ნივთი რომელიც მიყვარდა თოჩინები რომლებსაც ვივლიდი შვილივით არ ვიცი რაღაც თოთო ახალდაბადებული ბიჭი მყავდა რომელიც მაჩუკა ჩემმა დეიდამ დაბადების დღეზე რაღაც ნამდვილ ბავშვს გავდა იმიტომ რომ ოცნება მქონდა რომ ყოლოდა თოჯინე რომელიც ძალიან მიმსგავსებული იქნებოდა ბავშვზე და ამიხთინა დეიდამ ეს ოცნება და ჯასმერი ერქვა ბიჭი იყო და ნუ არ მეზარებოდა ჯასმერის გამო ვიცოდი რომ ღაბე ბავშვებს აჭმევენ მაღვიძარას ვაყენებდი და მეჭმია დილას პირველ რიგში იმას ვაჭმევდი უკვე და ძალიან ვუვლიდი და დედა ვიყავი ნამდვილი. დღეს საკმაოდ წარმატებული მომღერალი ხართ და ბავშვობაში როდის აღმოაჩინეთ თქვენში ეს ნიჭი და ასევე თქვენი მუსიკალური განათლების შესახებაც რომ მოგვიყვათ? მოკლედ დამთავრებული მაქვს 7 წლები მუსიკალური ფორტეპიანოს განხრით. სამწუხაროდ ძალიან არ მიყვარდა და ცუდად მახსენდება ის პერიოდი, იმიტომ რომ ნუ აი არ ვიცი არ მიყვარდა 4 შაბათი და შაბათი იყო. ყოველი წინა დღე ვაჭრობა დედაჩემთან რომ გთხოვ ხვალ გავაცდენ მუსიკას და ნუ არ მაცდენინებდა და არ ვიცი რაღაცა აი სასწაულის სიზარმაცე მჭირდა აი ამ მუსიკის მიმართ. და ეხლა ცოტა ვნანობ, იმიტომ რომ ცოტა მეტი სერიოზულობით რომ შემეხედა ამ ყველაფრისთვის, ალბათ გაცილებით მარტივი იქნებოდა დღეს ჩემთვის ეს პროფესია, რომელსაც ამდენი წელი ვემსახურები. თუმცა მაინც ეს განათლება მივიღე, მინდოდა თუ არ მინდოდა, იმიტომ რომ სახში ცალკე რეპეტიტორი მომდიოდა, რომელიც მაიძურებდა რომ მე მეცადე, თუმცა ცოტა სიქაც ვზარმაცობდი, დავსვამდი და ვაკვრელებდი ხოლმე, რომ გარეთ სხვა ოთახებში ბებია ჩემის ყურამდე მუსიკა სულ ყოფილიყო და მე იმის პეჩენიებს ვჭამდი ხოლმე. მოკეთ ძალით შემასწავლეს ასე ვთქვათ ეს პროფესია. თუმცა მე უკვე სიმღერა ყოველთვის ბავშვობიდან მიყვარდა და სახში სუმღეროდი და უფრო კარგი ხმაც მქონდა ბავშვობაში და ნამკვანდების ოპერაციას გამიკეთებდნენ წარუმატებლად და აი ყველა გარშემო სახლებმა ყველა მიცოდა რომ აი რაღაც საათს ყვირა დღეს დილიდან მე უნდა ბოლო ხმაზე პანჯრები ღია ზაფხულში და ქობოთ ბიჭების ეს თავშესახებ ჩემ ბავშვობაში ესე იყო ეზოში ყველა კუთხეში რაღაცა ბიჭების ის იყო თავშეყრის კუთხეები და მე ჩავდიოდი მეც ეზოში იყო ბრავო და ერთი ამბავი იმიტომ რომ კონცერტი მქონდა ჩვეულებრივად ჩატარებდა.
ბავშვობაში რაიმე სხვა პროფესიით თუ იყავით გატაცებული? მე მინდოდა რომ გამოსულიყავი ბალერინა და ბავშვობიდან ანუ სხვა არაფერი არ წარმომედგინა ბალეტის გარდა და ამისთვის ვემზადებოდი, ამიტომ ჩავაბარე ანუ 5 წლიდან დავდიოდი ბალეტზე ესე სტუდიაში, მაგრამ ჩავაბარე ვახტანგ ჭაბუკიანის სახელობის ქორეოგრაფიულ სასწავლებელში, რომელიც დავამთავრე 2 წელი მონაკოში ვსწავლობდი საბალეტო აკადემიაში და საკმაოდ სერიოზული გეგმები მქონდა, უბრალოდ მივიღე ტრამვა, დავბრუნდი თბილისში, სადაც მაშინ ბნელოდა, არ იყო შუქი, არ არსებობდა ნორმალური ექიმი. Უბრალოდ ექიმები იყვნენ, მაგრამ სამკურნალო სარეაბილიტაციო საშუალებები მაშინ არ იყო და რთული იყო მოკლედ ამ პრობლემის აღმოფხვრა, ასე ვთქვა და რაღაცა უკვე გული ამიცრუვდა, იმიტომ რომ დიდხანს ვერ ვარჯიშობდი, მე რაღაცა თავიდან ფორმაში სანამ შევედი, ამასობაში უკვე სწავლის დასასრული მოვიდა, ბოლო კურსზე გადავედი და რაღაცა ბოლო გამოცდა ჩავაბარე ძალიან ისე. აი ზუსტად ვიცოდი რომ აღარ ვაგრძელებდი ბალეტს და ცუდად ვიცეკვე და ნუ მოკეთ დავანებე თავი დღემდე ვნანებ, მაგრამ სამაგიეროდ ახლა ისევ დავდივარ ბალეტს. თავიდან დავიწყე. გიყვართ თუ არა ბავშვები და რა შეხება გაქვთ თავს? ბავშვები მიყვარს ძალიან, განსაკუთრებით მიყვარს სულ პატარა თოთოები. ჩემი თოჯინა რო იყო ისეთი ბავშვები და ვინც კი ჩემ ოჯახში ბავშვი დაბადებულა, აი ჩემი ღრმა ბავშვობიდან, ჩემი ბიძაშვილები ნინუკა რამდენი წლის არის 23 ალბათ, ანუ ხო, ну აი მე ძალიან პატარა ვიყავი ის რომ გაჩნდა და პირველი ბავშვი იყო, ვისაც აი ვისწავლე პამპერსის გამოცვლა და აი სათამაშოსავით ვერთობოდი და ძალიან მიხარობდა და ცოცხალი თოჯინა მყავდა, ასე ვთქვათ. ძალიან მიყვარს, სანამ ძალიან პატარები არიან. მე უკვე რო იზრდებიან და უნდა ზდიო, აი ეს უკვე ცოტა მიჭირს, არ შემიძლია. რა შეხება, შვილი მყავს. გარდა ჩემი უამრავი დეიდაშვილ ბიძაშვილებისა, რომლებიც უკვე გაიზარდნენ და დამეწიან ჩემ ხელები არიან უკვე. შვილი მყავს და ჩემი თავარი თოჯინა ტაისი აღმოჩნდა რაღაც ასაკში ცოტა გვიან, მაგრამ ანუ ცოტა გვიან რას გულისხმობ, რომ გასართობი ჩემი სახლობანა სათამაშო ჩემი ბიძაშვილები უფრო იყვნენ ტაისია, უკვე სერიოზული პასუხისგებლობა იყო და თამაში აღარ გამომივიდა. ხედავთ თუ არა თქვენ შვილში თქვენივე ნიჭის განმეორებას? ჩემივე ნიჭის? არ ვიცი ამდენად ჩემი, მაგრამ ჩემზე უფრო ნიჭიერია ყველაფერში. ჩემზე კარგად გამოსდის სიმღერაც, ალბათ ცეკვაც, ჯერ არ ვიცი ბარიძე დადის, მაგრამ იმ სერიოზულობით რაღაც არ მივუდექი ბალეტს და ისეა ცხოვრებაში როგორც ჩემსაში, იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომა და თავდადება ჭირდება და რაღაც ვერ გავიმეტე და ისე ამისთვის ჯერჯერობით და ყველაფერი რასაც აკეთებს ჩემზე კარგად გამოსდის და ჩემგან არის ეს თუ რაღაც კიდე ურევია, არ ვიცი. ინტერი გოგოა, მოკლედ, ყველაფერს. რამდენად ახერხებთ დღეს რამოდენიმე პროფესიის ერთმანეთთან შეთავსებას? ნუ ესე ვახერხებ, არ ვიცი, ყველაფრით ვარ დაკავებული, კონცერტიც მაქვს, ანუ სიმღერითაც ვარ აქტიურად დაკავებული, ტელევიზიაშიც მუშაობ. დედა ვარ, მთავარი ყველაზე რთული პროფესია. ხან რაღაცა ჩემი მეგობრები დიზაინერების ჩვენებებზეც გამოვდივარ, არ ვარ მოდელი, მაგრამ რაღაცა მამოდელებენ. ასე ვთქვათ, იძულებით და ბრენდი მაქვს, რომლისთვისაც სამოსქმნი და მოკლედ ძალიან ბევრ საქმეს ვაკეთებ, არ ვიცი, მე თვითონ ამჯერა ხანდახან 24 საათი დღეში რანაირად მყოფნის, იმიტომ რომ შეიძლება გაგიჟდე, ბოლოს ალბათ ეგრეც იქნება. გქონდათ თუ არა ბავშვობაში ისეთი ნატვრა, რომელსაც ფიქრობდით, რომ როცა გაიზრდებოდით, მაშინ აისრულებდით? ბავშვობაში ესეთი ნატვრა ბევრი მქონდა, ბევრი ძამისრულდა და ბევრი სასრულების მოლოდინში ვარ. რას ურჩევდით მომღერალ პატარებს? რას ვურჩევდი?
არ ვიცი. ვისაც უნდა რომ იმღეროს რჩევა ისეთი რამეა. თავარი არის ალბათ რომ ყველა არა აქ ამას მნიშვნელობა ვინ რაზე ოცნებობს სიმღერა იქნება ეს ცეკვა იქნება თუ რაც არ უნდა იყოს ოცნება პატარას რომ აქვს და რაღაც მიზანი თუ სურვილი ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩნდა რომ ანუ ეს შენი ოცნება არ უნდა გტოვებდეს ანუ აი ამ სურვილით და მისი ასრულების ძალიან დიდი სურვილით ყველა ოცნება სრულდება და არ უნდა დანებდე და იბრძოლო შენი სურვილის ასასრულებლად და ამ შემთხვევაში ხდება სურვილები ამიტომ ამ რაღაცა გამძლეობას და გამტანიანობას და მოთმინების უნარის ქონას ვუსურვებ ყველას და რჩევა ძალიან ისეთი აბსტრაქტული გაგებაა ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან ინდივიდუალურია ყველა ადამიანის ცხოვრებაში თავისი სურვილი და ხედვა, ამიტომ რჩევები არ მაქვს. იმიტომ რომ არ ვიცი ფორმულა, არანაირი წარმატების. ერთ-ერთი ვიცი რომ ძალიან უნდა გინდოდეს. და სულ ერთი არა გინდა, ყველაფერი აგიხდება, თუ ძალიან გინდა.